yourselves. Tonight we take on the Thinker. What's happened? Someone's taken over our systems. It's Tobo. I will cut through all of Team Flash to get what I want. This team is the only family that I have ever had. No one has to die. Iris, Caitlin, Cisco, Joe, Harry. Tobo cannot have them. No! The Flash, all of this Tuesday at 8, 7 Central on the CW. მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ ახლა უყურებთ ვიდეოს Comics TV-ის არხიდან და დღეს მე ვისაუბრებ Flash-ის მეოთხე სეზონის 18 ეპიზოდის პრომოზე. მოდი დავიწყოთ. პრომოში ვნახეთ Flash-ის გუნდის დიდი გეგმა და ეს არის დევოს დამარცხება. როგორც ჩანს, ამ ეპიზოდში Flash-ის თლიანი გუნდი დაიჭრება. Flash-ის გუნდმა როგორც იქნა შეაღწია დევოს ჯიბის განზომილებაში, ანუ მის საიდუმლო ლაბორატორიაში, ხოლო Ralph-მა როგორც ჩანს მიიღო სასიკვდილო გადაწყვეტილება დევოს დასამარცხებლად. Და ამასთანავე ვნახეთ ჰარი თავისი აზროვნების კეპით, რასაც ის ინტელექტის სტიმულატორს უწოდებს. მინდა ვიდეოს დასაწყისში ვთქვა, რომ ჰარი ბოლო ეპიზოდები ძალიან წააგავს ეუბარტ თოუნს, ანუ ბოროტ უელს. როგორც წინა ეპიზოდში ვთქვი, ის ჯერ დროის ოთახში შევა და შავი მატერით გაძლიერებს თავის კეპს, შემდეგ კი გიდეონს ჩართავს. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჰარი ამ ქმედებით გახდება საპირისპირო ფლეში. ის მართალია ბოლო ორი ეპიზოდი ძალიან ბაძავს ეუბარტს, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის გახდება ეუბარტი. ის უბრალოდ მარტივი გზის საპონელად შევიდა დროის ოთახში და იპოვა კიდეც. და ეს არის შავი მატერია და დამხმარე ხელი, ანუ გიდეონი. ის ძალიან უცნაურად იქცევა და ჩემი აზრით მას თავისი რკინის კეპი ცვლის და მას აქვს მხოლოდ ერთი მიუღწეველი მიზანი, ეს არის დევოს დამარცხება. ჩვენ პრომოში როგორც დასაწყისში ვიგულისხმებ, ნახეთ Flash-ის გუნდიდან ბარი და Caitlin-ი ჯიბის განზომილებაში და დევო გაგზავნის სამუროიც Flash-ის გუნდის დანარჩენ წევრებთან. ალბათ Ralph-ის სხეულისთვის მოდის დევოც და მისი ცოლიც. შემდეგი ეპიზოდის, ანუ 19 ეპიზოდის სახელია რისხვა და ამბობენ, რომ კაპიტანი ყინული დაბრუნდება დედამიწა X-დანო, რაც ძალიან მაგარი იქნება მე თუ მკითხავთ. წინა სეზონის ბოლოშიც ნახეთ კაპიტანი ყინული, ვინც დაეხმარება ბარის. ასევე გახსოვდეთ, რომ დევოს ცოლი ისევ კონტროლის ქვეშ არის, რაც ჯერჯერობით Flash-ის გუნდმა არ იცის. ჩემი აზრით Ralph-ი დევოს ცოლის წინააღმდეგ წავა და მას ალბათ ეპიზოდის ბოლოში დაიჭერენ. ეს უბრალოდ ვარაუდია, მაგრამ ვიცით, რომ Flash-ის გუნდის ბოლოს დაეხმარება მას. Ralph-ი დევოსკენ ალბათ ვერ გაიწევს, რადგან ძალიან ეშინია მისი სიტუაციიდან გამომდინარე და ალბათ სადმე დაიმალება. ასევე მინდა გითხრათ, რომ მალე ამარხზე გავაკეთებ განსაკუთრებულ ვიდეოს, როგორც ადრე ვაკეთებდით. მაგალითად 50 ფაქტი დედბულზე, რაც უკვე ადრე გავაკეთეთ და 33000 ნახვა მოაგროვა. ამიტომაც ვფიქრობ, რომ დროა განსაკუთრებული ვიდეოების დაბრუნება ამარხზე. ამიტომ ჩემი დიდი თხოვნა იქნება, რომ მომაწოდოთ იდეები და აუცილებლად გავითვალისწინებ და გავაკეთებ. ოღონდ Flash-ზე აღარ გვინდა, რადგან უკვე ბევრჯერ გავაკეთეთ მასზე განსაკუთრებული ვიდეოები. და ამასთანავე განსაკუთრებული ვიდეო შემდეგ იქნება კითხვებზე პასუხიც და იმედია მოგეწონებათ. ეხლა ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა, ძირთადი რაც იყო და აუცილებელი უკვე გითხარით, თუ მოგეწონათ ვიდეო შეგიძლიათ დაალაიქოთ, გამოიწევთ არხი და დააკომენტაროთ. და მე თქვენ გნახავთ შემდეგ ვიდეოში, რაც შეიძლება მალე.